თუ არის ხაზზე პინეთი, იქ იმყოფება ჩვენი ცნობილი სპორტსმენი ბატონი ჰენრი კუპრაშვილი, რომელსაც თქვენ ასევე ძალიან კარგად იცნობთ. ის ძალიან დიდ სპორტულ შეჯიბრებაში იღებს მონაწილეობას. მოგახსენებათ, ბატონი ჰენრი 68 წლის ადამიანი გახლავთ, მაგრამ შესანიშნავ სპორტულ ფორმაში იმყოფება. ის არის გინესის რეკორდსმენი და მას გააჩნია მრავალი ტიტული, რა თქმა უნდა, რომლის ჩამოთვლასაც ახლა მე არ მოყვები, იმიტომ რომ თქვენ ყველა ეს შესანიშნავად იცით. მასთან ერთად არის ბატონი თენგიზ ბაჭგორია, ცნობილი ჟურნალისტი, თქვენთვის ასევე ძალიან კარგად ნაცნობი პიროვნება. ბატონ თენგიზ, მოგესალმებით, გესმით ჩემი ხმა? მოგესალმებით ბატონ ვალერი და მიგესალმები ყველა იმ სტუმარს, რომელიც ახლა იმყოფება ობიექტივის სტუდიაში. მოგესალმებით ტელემაღლულებს. მე ვიცი, რომ თქვენ საკმაოდ ისეთი დაძაბული რეჟიმი გაქვთ, მაგრამ მადლობას გიხდით იმისათვის, რომ მაინც მოახერხეთ ჩვენთვის, ქართველი ტელემაყურებლებისათვის და რადიო მსმენელებისათვის გამოგენახათ დრო. ბატონო თენგიზ, როგორ არის სიტუაცია? მე მგონი ძალიან ისეთი ნათელი და შესანიშნავი წარმატება ჰქონდა ბატონ ჰენრის, არა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოკლედ ვიტყვი, რომ ეს ფინეთის ქალაქ როვანიემში, ეს არის ლაპლანდიის დედაქალაქი, სანტა კლაუსის ოფიციალური რეზიდენცია, დამთავრდა მსოფლიოს მეცხრე ჩემპიონატი ზამთრის ცურვაში, ეგრეთ წოდებულ მორჟებს შორის, რეჯიმარჟე. საქართველო პირველად მონაწილეობდა ამ ჩემპიონატში, ასეთ ჩემპიონატში, და საქართველოს წარმოადგენდა, როგორც ქვით, გამოჩენილი ლეგენდარული პიროვნება ბატონი ჰენრი კუპრაშვილი. 67 წლისაა ჯერჯერობით, 68 უზრუნდება სექტემბერში. ბატარა მოუმატა, იმიტომ რომ ჩემზე უფროსი მინდა რომ იყოს. მიუხედავად იმისა, რომ შეჯიბრების წინ 1 საათით ადრე სანამ დაიწყებოდა გაცურვა კროლში 25 და 50 მეტრიან დისტანციაზე, ბატონმა ჰენრიმ მოთელვაზე რბენის დროს მიიღო მარცხენა ხელის საკმაოდ სერიოზული ტრავმა. მან კიდევ ერთხელ გამოიჩინა თავისი ვაჟკაცური ხასიათი, პროფესიონალიზმი, და მიუხედავად ამ ტრავმისა მაინც გამოვიდა ჩემპიონატზე და 50 მეტრიან დისტანციაზე კროლში დაიკავა მერვე ადგილი. იმის გათვალისწინებით, რომ ეს იყო მისი პირველი გამოსვლა მსოფლიო ჩემპიონატში ზამთრის ცურვაში, იმის გათვალისწინებით, რომ აქ არავითარი საშუალება არ იყო წინასწარ იმ ტრასის აუსში ტრასის მოთელვის, და იმის გათვალისწინებით, რომ ბატონმა ჰენრი მიიღო ტრავმა, ეს საკმაოდ ნორმალური შედეგად შეიძლება ჩაითვალოს. ამ ჩემპიონატში მონაწილეობდა 34 ქვეყნის წარმომადგენელი სპორტსმენი, 1250-მდე მოცურავე. სიამაყით უყურებდი ჩვენ საქართველოს დროშას, რომელიც იყო პირველად ზამთრის ცურვის ჩემპიონატში, და მინდა აღნიშნო დიდი მადლიერებით, რომ ლატვიელმა, ფინელმა, კოლეგებმა, მოცურავეებმა, სპორტსმენებმა, სნელებმა დიდი ხარდაჭერა მისცეს ბატონ ჰენრის მის გამოსვლის დროს, და სხვათა შორის ბერმა რუსმა სპორტსმენმა, რომლებიც იცნობენ ბატონ ჰენრის სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებისგან, ისინიც ხომაგობდნენ ბატონ ჰენრის. ძალიან სასიამოვნოა ბატონ თენგიზ, მე მგონი ისინი არიან სპორტსმენები, და ამიტომ აქ სუფთა სპორტული ურთიერთობა. ძალიან სასიამოვნო, ძალიან სასიამოვნო. ბატონ თენგიზ, მე მგონი თქვენს ცნობილ დროშას აწევდით იქ სოხუმის საქართველო, არა? მე გამოგიგზავნე თქვენ სურათები, ალბათ. მე მგონი აქვს ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს, და მე მგონი გვაჩვენებენ ახლა, თუ არის საშუალება, გვაჩვენებენ ფოტოებს. თვითონ ეს ჩემპიონატი ჩატარდა დინარე კემიოკის ტერიტორიაზე, სპეციალურად გაკეთებულ ტრასა ყინულწირელში, ხო? და იქ ტრიბუნები არისო, იდგა ხალხი რამდენიმე საფეხურით, რამდენიმე ასეული ხალხი, ზოგჯერ სხვა რაღაცა ჩანს ეკრანზე, თუ შეიძლება გაასწორო, ფოტოები გვაჩვენეთ.
დიახ. ფოტოები თუ შეიძლება ვაკეთო. რამდენიმე ჯერ მოგვიწია ამ ჩვენი წარწერის ბანერის აწევა, არამარტო აქ აუსთან, არამედ როცა იყო ჩემპიონატის გახსნის ცერემონიაც, მერე დაჯილდოებაც და ძალიან ბევრმა უცხოელმა ტელეარხებმა ევროპის ქვეყნების პირველ რიგში გამოიჩინეს დიდი ყურადღება როგორც ბატონ ჰენრის მიმართ, აგრეთვე ამ ბანერზე დაბეჭდილ კარგით ბატონო თენგიზ ფრაზებთან და შინაარსთან დაკავშირებით. კი, მესმის ეს ინტერვიუ ყველგან ასე ხდებოდა ბატონ თენგიზ. თუ შეიძლება ბატონი ჰენრი თუ არის თქვენთან დაიჩაგრა ბატონი ჰენრი ძალიან და გადაცემ სიტყვას ბოდიში თქვენთან. ბატონო ჰენრი, გესმი ჩვენი ხმა? მოგესალმებით ბატონო ვალერი, თქვენ სტუმრებს მივესალმები, თქვენს მაყურებელს მივესალმები. ძალიან მიხარია, რომ ასეთი ყურადღება გამოიჩინეთ ჩემ თამი და ასეთი ჩართვა გაგვიკეთეთ. მე ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ცხადია იმ დასანანი იყო ის ტრამვა, მაგრამ მაინც მოვახერხე, რომ ჩემი სიტყვა მეთქვა ამ სიტუაციაშიც კი და არ გავაწმილე ქართველი გულშემატკივარი. და მართლაც აი როგორც ბატონმა თენგიზმა თქვა, ძალიან მიამაყებოდა, რომ ქართული დროშა იყო აღმართული ძალიან ბევრგან და ძალიან ხშირად ახსენებდნენ. ბატონო ჰენრი, მოკლედ სტუდიაში სტუმრები, ვინც იმყოფებიან, ყველა ერთხმად გილოცავთ ძალიან დიდ წარმატებას, ღმერთმა ჯანი მოგცეთ, შესაძლებლობა და კიდევ 100 წელი გავაწოთ საქართველოს საკეთილდღეოდ და საქართველოს სახელის. დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა ბატონო ვალე, 30 წამში ჩავეტევი დღეს. იყო ჩემპიონატის დახურვის ცერემონია და ჩვენთან მოვიდა ქალაქ რომანიემის მერი ესკო ლოტვონენი, რომ დაენახა ჩვენ ეკიპირება ჯორჯია, მოვიდა ჩვენთან. დიდი მადლობით გამოგვაცილა, გადაიღო ჩვენთან ერთად სურათი და სანტა კლაუსიც მოვიდა ჩვენთან, რომელმაც გვითხრა საიდუმლოდ, რომ ნამყოფი არის რამდენიმე წლის წინ საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა თენგიზ ჩართვისათვის. აბა, წარმატებებს გისურვებ და ბედნიერად დაგვიბრუნდით. მოკლედ ასეთი იყო ჩართვა ფინეთიდან, ეს ასე ვთქვათ სპორტული ჩართვა, მაგრამ ვინაიდან და რადგან ეს ხდება ჩვენი სახელმწიფოს ფარგლებს გარეთ, ჩავთვალოთ, რომ ესეც გარკვეული პოლიტიკაა. ვინც შეძლებს და მოახერხებს, რომ ჩვენი სახელი, ჩვენი საამაყო, რაც გვაქვს, წარმოაჩინოს საქართველოს ფარგლებს გარეთ, ყველას, რა თქმა უნდა, უნდა მოვეფეროთ, უნდა მივესალმოთ და უნდა მიულოთ.